What's up, guys? Როგორც ხედავთ, მე ვთამაშობ ახლა Free Fire-ს. ვიწყებთ მატჩს, შეიძლება 1-2 ხელი ვითამაშოთ ალბათ. თუ პირველზე გავედი შეიძლება 1, ამიტომაც არ ვიცი ზუსტად. იმედია პირველზე გავალთ. Მეგობრებო, რაღაცა შეგახსენებთ, ალბათ გავიწყდეს. არხი გამოიწეროთ და დაალაიქოთ ეს ვიდეო. ასე ვდებთ Brawl Stars-ზე, ეს ვიდეო თუ ავა 10 ლაიქზე, გადავიღებ Roblox-ის ვიდეოზე მე და ჩემს ძმაკასთან ერთად. ასევე გადადით მის არხზე, ლინკს ჩავდებ და მე გადადით მის არხზე და გამოიწერეთ მისი არხი. კაი, აბა დაუწყოთ მოდი თამაში. როგორც ხედავთ უკვე 21 წამში დაუწყებ მატჩს. Nu a halegat moțelul, magda, am domas od haleul zeor, ger, te carga dar uici. Și le băram și meșa, lost am domas așa imi cinios. Ca e un drgace, e un video. Asi gnici. Am domas e hanahesum. Откуда на гальте драги чуни, это Brawl Stars, это Free Fire. Brawl Stars ярис лайки, Free Fire ярис. Free Fire ярис, это гамотера. Ан комментарий, дури вы ярис, как Free Fire. Откуда я вас комментарий гачкот? Гаче, все да вышут. Ана их вырцова. Упасот цецхли, шедит. Кай, да вышут, аба модим. Bum, очень гинма, рум. А, мне говорю, вот, я могу тебе сказать, чем я тикток из архи. Рундика сахи, мы как мучинили. А мне киди хэмсет манеш. Эксандра сюда утра видео. Кай, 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 чума тут все. Арда, дизлайк, вот это видео. Ვის არის ჩვენი ჰეითერი, იზოდე დაგერყევარ. განა მასა ბიჭო, რატომ დაიყოთ ჰეითერები? კაი, აბა დაიწყეთ. ჩვენთვის ყველაფერი არის დიზლაიკიც და ლაიკიც. ანუ კეთეს იქნება ლაიკი. ясно. ეხა ჯიყვარ, მიღადავები, აბა რა. დიშ. Nu, e ca o lume. Mara, fera. Mie mi-a dat eti hutiru a micro desmaiz. Aha. Opa, a cui mă uită, e, murdară. E, opa, ai grep, chizi mă. Nachera ta bani, ca ikța. Pot ebi, e traha ca se rebenda? Garbi, e. E, to, e și niet. Murdară, modi, mordi, murdar. Modi, diș. Ах, шени. А мы вообще ничего не мечтаем сразу. А мы с телефони этого гобера. Га, это шеши картвели ари. Опа, ис ребио. А не шенси ари? Ис тари. Синси. Шечи маги ра ари. Я автомат я их шечи ма. Ай, ყველა ფერი დასაცხედაო. Кай, ходи. Аба გავნაგზოს ვიდეო, ვიდეო ისევე. О, рука. На, гордя. Ты же ორი. Спайки. Эй, спайкс хედაო. Спайкс хედაო. Ой, спайкс зд спайк. Мეგობრებო, ასევე მაგ მეორე არხი نيكოლოს თელიძე აწერია, თელიძე. نيكოლოს თელიძე აწერია, გადადით მაგ არხზე და გამოიწერეთ ეგ არხი. მაგრამ დარაფერი არ არის. Ара, браво, магазе, браво, стаж ვიდეოებს ვდებ სულ, ოკეი, შემიგო. Камера ერთი კომპანია, ეგეც მე. კარგი, ოპა, ოპა, აქ ვიღაცა არის. Ой, ты видишь, да, верку лаву, зверь хედაო. Да, да, и вот ჩვენი ვიდეოები დალაიქება. Мурдар, მოკალი მურდარა. მოხიეთ. ოპა, აქ აი არახებია, ბოტურია. კვატი და კვატი. მადრე ხა შემა გაგაკვატებ. მე გაგაკვატებ. ოპა, როგორც ხედავთ, 38 ფლიერი დარჩა ერთი მე ვარ. კაი, მეგობრებო, ამიტომაც ახლა წავედი და ვიფაითებ, იმიტომ რომ შემიძლია კემპერობა. სად არის ზონა? ზონა ჯერ ამოსულა? შეჩერო. აი, ზონა ამოსულა, კაი, წავედი ზონა. ოპა, ეს ვინა? აა, რა ფინ კაქტუსი. კაი, ჩიც ჩიც კიდე რა. ამ ვიდეოზე თქვა უნდა რომ მოდენიმე 10
მეტი ლაიქი ჩვენ ნიკოლოზის TikTok არხზე ავაკეთებთ ერთ ბომს. ბომს. კაიძი. არა, ბომს. არა, მეგობრებო, თუ ავიდა ეს ვიდეო 10 ლაიქზე, ან მეტზე, ლუს ვქაჩავ 25 რანგზე. ალბათ შეიძლება არის ის Brawl Stars-ზე, მაგრამ დალაიქეთ, გირჩევთ. 25 რანგზე ვქაჩავ. ყველაზე მაგარი მოვლენაა. ამიტომაც გირჩევთ დალაიქოთ ეს ვიდეო. მართალია იტყვით, რომ რა შენენდრი ვიხარო? არა, მართალია, მაგრამ მაინც 25 რანგზე ავქაჩავ. იმიტომ რომ ლუთი უკვე დავამოყამე ის მის თამაში. მოგვიგათავ ეს ის ბოტი. ბოტო მოდი აბა. ის ხო არა. არა. ბოტო. აგე მურდარი, აგე ხედა მურდარს. მოდი, დი. მოკალი? ვერა. კი, მოკალი ჰედშოტი. რა სტავალია ჰედშოტი. ოპა ზონა გვად არის ეს ეს. აქ რაღაცა. მე. თუ არ არის ეს ყოს ის ყოს. ის კარგი არის. აქ არაფერი არ ვარგა. ავიღეთ ისე ვეჩემ. საწინას ადგილოსავთ ახარწელს. ხო ხო, ეს ვიდეო შეიძლება გვიან დაიტოს, ამიტომაც არ ვიცი. ნუ მოგიტომაც ისინი საწინასავთ აუწევედი მოტო ავიღო, თუ მოტოა. ოპა, აგი მოტო ყოფილა, კარგი, ავიღოთ. არ არის დამტროული, როსტო უკან უგაზო. ცოტა, ო, ეს რა არის? უი. დარბა ისი თუ არის? არა, ძმა პრავა არ მაქვს. მაში წადი და აიღე. ო, ეს რა არის? ეს რა არის? ახალი გამოწერილი მაქვს რაღაცა ტურნი. თუ აეროპორტი. მინდი მან. ეხლა რო კრონოსი დაგეკთოთ. კრონოსი. მიყვები. ჩიჩი მასად მიდიო. ა მოდი ერთი მიგიყვან ხუთამში რა. ო, ტარებაიცი. კი, 500 იცალი პრავა მაგ. ახ, 500 მაშინ კარგი. ვუმ. ო, გოტოხტი, ამაზე ლაიქი მეგობრებო. 500 გადაყვი და ლაიქს არ ვითო. ამაზე ლაიქი მეგობრებო. ვუ, ეხა ნახეთ რა უკრა პარკურ. ასიან. არ დავწილოთ მართლა პირველადშები. 500 ცალი პრავა მაქვს მომე. ეს როგორ მიდის? შეჩი რა გაჩერდი. ინტერნეტი. ინტერნეტი მეთქი ბატარ. ყი ბიჭო დავიცა. გაკ. რა. კაი გაჩერდით მეგობრებო. ეხა ანდრიას დისლაიქს დაუკეთებით ცოტით. და მე ნიკოლოს აჩერდი დისლაიქს. კაი დავედით აბა. გავყვეთ ამას, მას არზე არა ვარ არის, მაგრამ ამან მითხრა კორონოსი დაგივარდებაო, ამიტომაც. ანუ მასა შეიძლება ხო, ამიტომაც გავყვება ის რა ყველანაირი შემთხვევისთვის. კრონოსა? აღარ მიჯერე. კრონოსა მაინც კრონოსა არა. ბომბებს აქტებში ჭკვიანო. აა, ყერე რა, დააქტეს ბომბები. და დაკ ბომბოს. მეთი ამა გაბედოს. უიჩი. აღარ მიდის, კაი, გადავიდეთ მაშინ ფეხი გავ. ფაიერის ჰაკი უნდა ავიდეს. ან 2 რობოქსი Roblox-ის გასვლა უნდა ავიდეს. გინდათ 2-ვენი მაშინ უნდა დღეს ეს ვიდეო 5 ლაიქზე. 25 ლაიქზე. ან 5. არა, 25 იყოს. თუ ავიდეთ ვიდეო 25-ზე შეცვალეთ 2 რობოქსი ჯიბეში გაქვთ. უფასოდ ვიცი. ოი, რა არის? მე თვითონ მარა აი უბრალოდ წინაზე რატო ჩავა დონატი 40 რობოქსი. მე რა ვიცი. ეხლა მაგასაც შეიძლება 80 იყიდო. საღორანდრი. კაი, აბა წავედი მე. აუ მეგობრებო, ვაფშე ერთი 2 კილი მაგ აკეთებული რა არის რა ცოტა. სადა ხა? ოპა, უკან რაღაცა მოდგება და მე ვეხი. 27 წუთიანი ვიდეო არ გადაიღო ისე. მე კრონოსი. დოლოსი. დენდენდენ დოლო ჩუ ოი არ მოკლა ეს თორე დაგერხილა დოლო ჩუ ოპა ჰედშოტი დავიხილო მოდი ცოტა მიდი დაგაზე ლუთი აიღე ჭკვიან ვიღებ ხო და დავიხილო ჯი ხო უნდა დაიხილოს დროზე წავა ინული გდია მიდი ინული აიღე ოქრები აკეთებო ო აკა აკეთე ვიდეო
Bicho, da gaze, zona cadkeba. Ce iar matkeba? Cadkeba. Miudivar. Agar vor xeta o zakhilis nikshanshi kbia, nu. Shot ager kha. Ara, zona shi khar, zona shi. Ara, sa ertot. Es megona. Amalova. Toierevs. Cadkeba mi comprova, ekhla miudivar. Sab. Mazero ar mena sa miudivar. Bombaui. Uimim esure se khatroze movidesa. Eha, emongazis isini panebi heiks daguiqeben, mara? Kho, martalia daguiqeben, mara. Chuen gaptkhilebt mains. Hu. Moklas. Pirvela damas utkhali, mara amas chimi ardera. Mere magatsa. Ara, unda itamash. Ara, yasna, unda itamash. Avigot. მეგობრებო, ახლა უკვე ისით რამდენ როგორ უნდა აიღოთ კრონოს. დღესვე ავიღოთ კრონოს. თუ გინდათ. ანდა მე სხვანაირად ვიცი კიდე 30 ლეველის გარდა აღება. მეც ვიცი. უფასოდ მითუმეტეს. ავიდეთ 10 ლაიქზე. 30 ლაიქზე. 30-ზე? 30 ლეველზე ხო? 30-ზე. რამდენი ლეველი? რამდენი ლაიქი? ხო. 1 ლეველზე რო გიხსნებოდეს 1 ლაიქი. უკვე იქნებოდა. Opa, gachirdi ukan vigatsa iqo megobreba, amitomas ekhan mi shiuchirdebi. Da, vitsi eseti hakeron, qvelaperi gakhsnili gak. Kronosits, monosits, damronosits. Qvelaperi gakhsnits, kho? Sadoria. Age ak iqo pozi da robzi, age rak iqonen bicho pozi. Mesnuyan dros daumalo, chotia gamadon. Buginda tegedi hake vipavot da like da moit. Seret. Links დავდებ ანტრიას არხზე. როცა ავალთ 30 გამომწერზე, რა ვიცი, რას დავდებ? ოპა, ტრაქში მინდა და გამერტა. ოპა, გულ. სტრიმი შეიძლება ვერ დავდო, მარა. მე სტრიმს დავდებ 10 ლაიკ, არა, 10 ფოლოვერზე, 10 გამომწერზე სტრიმს დავდებ. და 30-ზე მე იმას დავდებ. მე სახელს შევწვლი. ვინც უფრო მეც დასპამავს, ეს შეითვალეო. Anda, jobia, mkondes rats mak. Kide ak ari shemi. Vinari. Dakhida. Kargi, aba modi, vin modioda. Unda moukla. Rato agari khebo. Brawl Starso, me mi Brawl Starso mi vatove. Aman miatova. Surjiani natsats, tsarmogidganiat megovrebo. Surji. 31 brawleriani mombes da. Ერთი და იგივე. ეჩოთი მინდა გავადო, ამიტომაც არაფერი არ შემჩნიოს. ეს თამაშობდა ფიფას. ეხო ერა. Fortnite-ს და ასე თამაშობ. ვე მე დავდე ვიდეო Fortnite-ზე პირველად დავიწყე თამაში. მაგრამ მე ჯერ ნუბი ვარ Fortnite-ში და ვისაც შეიძლება დაწერო სკინები როგორ ავიღო. კი კიდე ვიღაცა მორბის მოკლად. არა, მისიებზე რო გაძლევენ სკინებს, ეგ ვიცი. ახო ხო ხო გაჩერდი ზონა მადგება. Pasod mere, pasod kargi Andri, mens imden ragats mindo. Mere tsutsumne. Tsutsumne. Tsono tsuda saut. Ara, ragatsam gadamagdo. Sagol. Megobrebo dai nakhet ragatsam gadamagdo. Okay, rakharishim. Da sad visrimi. Hechots madebs khayda ot ra dampalia. Tu ჩვენი გამოწერია დამყალი არა. ხო. რა თქმა უნდა. მაგას თავის თავად. ნახე, ვერ უმიზნებ იმენ რა. ოპა. Всё, double kill.
11 მოთამაშე დავრჩით, რაც ძალიან კარგია. ოპა, კიდე ვიხოცა, ის ვინ იყო ნედა? კრონოსის სკინი ხო არა? შემთხვევით. ოპა, მე ისე. რატო იღებ ინგლისურ კონტენტს? იმიტომ რომ დრაუ. იმიტომ რომ ანდრი ჯერ შენი არ ხიუნდა გავაპიარო, წინას არ აიცი ძალი. ამი კიდევ შენი უნდა გავაპიარო. რატო? კარგი, მოდით. ყერებში გავადოთ თუ თავში. შეჭოთ ხო? სადა იმალე ხა? რატო იმალები? შიშარა რატო ხარ? და კიდე ვისაც უნდა ქელოდიოთი და ალაიქით. ო, კატანა დავინახე სადღაც. არა, ზონა მადგება. მეგობრებო, მეგონი დამერხა. დავიხილო დროზე. ამართლა არ ვიცოდი სერიოზულად ზონა თუ მადგებოდა მეგობრებო, ამიტომაც წავაგე ვсё. არა. მე რომელზე გახვედი? მეცხრეზე გავედი, კაი, არა უცხო. მაინც კაია. ვაუ. მედია მეხუთე ლეველზე გადავარ. ფონი მოგცეს ასე ხარ? ფონი. აა, პირველზე გავედი. მარა მე ვარ წავალ. კრონოსის სკინი მეგობრებო. ყველას მაგარი. ახლა დამიჯერე თქვენ ამ ვიდეოს არ უყურებთ 20 წუთი, იმიტომ რომ თქვენ ორებაში დაგარბათ 20 წუთი. ოპა, 5 ლეველი, კარგია. ეს რა არის? ჟურნალ. გაბა გავხსნათ რა დავაგდე. 5 და დააგდე ფეხსაცმელი. ო, 7 დღიანი, 1 კვირიანი. აიც კაია. მეგობრებო, ერთი ხელი ვითამაშოთ თუ არა? როგორ მირჩევთ, ვითამაშოთ თუ არა? ანდა ჯერმადი საკმარისი იყოს. სტრიმზე ვითამაშებთ 4 ხელს, 90. არა, 4 ხელს ჯერ. ჯერ. გადი, აღარ ვასაპიპინებ რა. აი, აბა მეგობრებო, გემშვიდობებით. ნახვამდე ის კილოცალაიქო, წინას არ გილოზა დახაცეს, არ დაალაიკ, არ დაგავიწყეთ. დაალაიკო, დაშვიდო და გამოიწეროთ ჩემი არხი. ლინკში ჩავაგდებ ანდრიას არხს და გამოიწეროთ მისის. აბა ჩვენ კი გემშვიდობებით. ნახვამდე.